ხო და დღეს მინდა მეგობრებო ვისაუბრო ვიდეოკამერებზე, რომელიც აუცილებლად უნდა გეყენოთ ნებისმიერ ობიექტზე, სამშენებლო სასახლეა ნებისმიერ ადგილას, ნუ სახლის მშენებლობის პროცესში ყოველთვის საჭირო არის. მე გითხარით ადრე ერთ-ერთ სტორში რომ განვიხილავდი ამ საკითხს და ზუსტად აი დღეს მინდა შევეხო აი ამ ვიდეოკამერას, რომელიც ახლა აყენე აი ამ რაკურსზე, მუშაობს სიმბარატზე და არის 4G. მაქვს ასე Wi-Fi ინტერნეტი, იმაზე სხვა კამერა მიყენია, მაგასაც განახებთ და live რეჟიმში play-ს როცა დავაჭერ, შემიძლია პირდაპირ უყურო სახლს რა ხდება, დავატრიალო, რაკურსი შევუცვალო და პრობლემა არა. კი, დაგვიანება აქვს გადაცემის და მარტივად რო ვთქვათ, ეხლაც აი რო შევატრიალოთ ცოტა გვიანშვება, მაგრამ ყველაფერს იწერს, რაც მთავარია. და რა აქვს ამ კამერას პლუსი? თქვენ არ გჭირდებათ ცალკე ჩამწერების და რამის დაყენება, სივრცეს ყიდულობთ და თუ რაიმე მოძრაობა არის, პირდაპირ ეს კამერა იწყებს იმ მოძრაობის ჩაწერას და პირდაპირ ტვირთავს cloud სივრცეში, ანუ ღრუბელში და თუ რაიმე მოხდა ობიექტზე ამ შემთხვევაში, სულ რომ მოორყიოს, მოანჯღრიოს, რა ვიცი, კრასკა წაუსვას, მოწყვიტოს ეს კამერა, ჩვენ ამით არაფერი არ დაგვაკლდება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ძალიან მარტივად ეს ყველაფერი უკვე ღრუბელში იქნება ჩვენთან ატვირთული. ეს არის მეორე რაკურსი კამერის, ანუ ეს კამერა უკვე Wi-Fi-ზე მაქვს მიერთებული, ერთი უყურებს მეორეს. თუ იქით ვიღაცა მივიდა და რაიმე ჩაიდინა, ამ შემთხვევაში ეს ხედავს იმ რაკურსს, მაგრამ შემიძლია ესე დავაყენო და ესეც ძალიან მარტივად გამოჩნდება. კიდე არის ერთი კამერა ამ შემთხვევაში, რომელიც არ ჩანს და მაგ რაკურსს სამწუხაროდ კი არა და არ განახებთ შეგნებულად, მაგრამ მინდა ერთი რეკომენდაცია მოგცეთ ესეთ კამერებზე, სად შეიძლება იშოვოთ. ესაა Temu, ძალიან მარტივად 4G კამერა არის, რომელიც მუშაობს სიმბარატზე, პლუს ავტონომიური კვება აქვს. მზის ელემენტზე არის და სულ რომ ვიღაცამ დენი გადაჭრას ყველგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს კამერა ყოველთვის ჩაიწერს. პირველ რიგში თქვენი უსაფრთხოება, მეორე თქვენი ობიექტის, რაც ძალიან გამოსადეგია ამ შემთხვევაში. კამერების ყიდვა არ არის მასთი, მაგრამ მე გეტყვით, რომ 95%-ში მშენებლობის პროცესს აკონტროლებთ, როცა მუშაობენ სახლის კონსტრუქციაზე ან გარეთა მხარეს და პლუს ამას მარტივად რო ვთქვათ, რაიმე რო არ გაქრეს, თქვენ შეგიძლიათ ყოველთვის უყუროთ ამ მოცემულ ვიდეოს პირდაპირ რეჟიმში. დააჭიროთ და მორჩა, მეტი არაფერი. ღამის ჩვენება აქვს, პლუს ამას დღე ძალიან კარგი ხარისხი აქვს. მეგობრებო, ვათამაშებ აი ამ პატარა კოკროჭინას, რომელიც შეგიძლიათ სადარბაზოში ან კერძო სახლზე დააყენოთ. პრინციპი ძალიან მარტივია, დაალაიქე ვიდეო, გააშეარე და შემდეგ უკვე შეგიძლიათ მომწეროთ პირად შეტყობინებაში, ყველა სახელებს და გვარებს ამოვწერ, მერე კიდე რენდომაიზერი არის ერთ-ერთი ვებსაიტი, სადაც ჩავწერ თქვენ სახელებს და გვარებს, ვისაც გაჩერდება ის არის, ის იქნება გამარჯვებული, გადავცემ, დავაყენებინებ, ძალიან მარტივი არის. მადლობა.